Cartul Iotna Bisahal Gazardul Ma organizația sport și sam ministru Șeganț Hadeba Datova, Ahal Gazardul Bisam ministru Smirgața Uli Harge Bisesareb informația Smoit Hoven. Maciorisari Patriotul Libanec Bisades Hodes Ho Festivalistul Gamu Opelitanha. Ahal Gazardul organizației Schelms Gonelis informații. Milionul Bitlari Romeliz Rialul de Ahal Gazardul Bisuisaris Gamu Opelit, Samizneț Gups Arhmardeba. Ჩვენ ამ ანგარიშებს მივიღებთ პირდებით საზოგადოებას, რომ თელითვის განმავლობაში მონიტორინგის შედეგად გაწეული სამსახურის მიხედვით ყოველკვირეულად მივაწვით ინფორმაციას, ყოველკვირეულად ვადევნებთ ვალკულს ვლადიმერ ვარძელაშვილის საქმიანობას და გავაპროტესტებთ ყველა იმ ქმედებას, რომელიც არ არის მიმართული ახალგაზრდებზე და მოუწოდებთ ხა ჩვენ ვლადიმერს, რომ დროულად დააჯდეს სამტრედიის მარშრუტს და ჩამოვიდეს თბილისში, შეეშვას იქ ზონდერების წვრთნას და გაქცეს პასუხი მოთხოვნებზე.